შეგვიძლია უკვე ყველაზე რთული ფიგურის მეორე ცალი ჩავუდოთ და აქაც ერთნაირები გაიაროს ერთად, შემდეგ ერთნაირები ერთად, შემდეგ შემოვატრიალოთ. აი ამ ლაბირინთების შებრუნებით, ჩანაცვლებით უამრავი კომბინაციის მიღება შეგვიძლია, უამრავი კომბინაციის. აი ფიგურებს ორივესთან რომ კარგად იმუშავებს, აი ამ წვილში, შემდეგ ამ წვილებში, შემდეგ ამ წვილებში. აი კარგად რომ იმუშავებს, ხელსაც ააჩქარებს, რომ არ დაიღლება, ხალისით რომ დაასრულებს აი ამ სამუშაოს, ამის შემდეგ უბრალოდ ერთი ასეთი შეტრიალებით უკვე გართულდა საქმე, უკვე სრულიად გადაეწყო ის მიმართულებები, ის ლიანდაგი, გზა, ხაზი, რომელშიც ეს დადიოდა, პირობითად ან მატარებელი, ანუ აშლი და გორავ და არ ვიცი ბავშვსაც უყვარს ის უთხარით, ჩვენი სტილუსებიც რაშიც ვმოძრაობდით, სრულიად სხვა მიმართულება შეიძინა. აი ეს არის სივრცითი აზროვნების და განვითარების, მოკლედ, აი ეს ფიგურების ასე გადალაგება, გადმოლაგება ზუსტად აკეთებს იმას, რომ სივრცითი აზროვნება ვითარდება. აი ნახეთ, იქ სადაც წეღან დავუშვათ სულ სხვა მიმართულებით უწევდა მოძრაობა, შეტრიალების შემდეგ სულ სხვაგან მიდის ხელები და რა თქმა უნდა მისდევს გონება და მისდევს ყურადღება ამ ხელის მოძრაობას. შევუტრიალებთ, შემდეგ კიდევ შემოვუტრიალებთ. ეხლა ჩვენ ლაბირინთებში რვა ცალი შეიძლება ერთ შეხედვით ისე ჩანდეს, რომ ვითომ ძალიან ცოტაა, მაგრამ ჩვენ აუცილებლად აღმოვაჩენთ აი ამ ლაბირინთებში ისეთ წვილებს, რომლებიც ჯერ არ გაგვიკეთებია, ჯერ არ გაგვიდია ერთმანეთთან. აი ჩვენი ძველი ფიგურა მოვიტანოთ და დავიწყოთ შეცვლა ასე. ერთი ჩვენი ძველი პირველი ფიგურა, რომლითაც ბავშვმა დაიწყო, ეს მეორე ფიგურა, ეს მესამე ფიგურა. აქ რა თქმა უნდა იგულისხმება, რომ პერიოდულად უნდა გადაანაცვლოთ ხოლმე, ხან მარჯვნივ მოექცევა ეს ფიგურა და ხან მარცხნივ და ესეც ყველაზე რთული ფიგურა. ამოვიღოთ ეხლა ეს ფიგურა და გავაგრძელოთ აი ამით. ერთი წვილი, ორი წვილი. ამასთან უკვე გვქონდა დაწვილებული. თავის თავთანაც უკვე გვქონდა დაწვილებული. და ასე შემდეგ. მოკლედ, შეტრიალებით და აი ამ კომბინაციების შეცვლით, სხვადასხვა ლაბირინთის სხვადასხვასთან მოთავსებით, მივიღებთ უამრავ ვარიანტს. რამდენი ხანიც გსურთ, იმდენ ხანს შეგიძლიათ, რომ გააგრძელოთ ლაბირინთებთან მუშაობა. შემდეგ ჯერზე ყოველთვის ლაბირინთით დაიწყებთ ხოლმე ნებისმიერი კომბინაციით და შემდეგ გადადით დანარჩენზე. ლაბირინთები, ამ ვფიქრობ, არასდროს არ არის მოსაწყენი..